საფე ნომერი პირველი მსოფლიოში. იტალია. სან ჯოვანი ინ პერსიჩენტო. იტალიური კომპანია საფე 1975 წელს დაარსდა და დამსახურებულად ამაყობს იმით, რომ მსოფლიოს ლიდერია ბუნებრივი აირის კომპრესორებისა და მაკომპლექტებელი ნაწილების წარმოებასა და რეალიზაციაში. საფეს 40-წლიანი გამოცდილება აქვს იმ დანადგარებისა და აქსესუარების შექმნასა და წარმოებაში, რომლებიც ბუნებრივი აირის მოპოვებაში, კომერციასა და მრეწველობაში გამოიყენება. 2002 წლიდან საფე ISO 9001 სერტიფიკატის მფლობელია. 2003 წელს საფეს მიერ მსოფლიო მასშტაბით გაყიდულმა კომპრესორების რაოდენობა მნიშვნელოვან ციფრს 1000 ერთეულს მიაღწია. 2007 წლიდან General Electric-ის აღიარებითა და ავტორიზებით საფე ბუნებრივი აირის HSR-ის სახელგანთქმულ კომპრესორებს აწყობს. ამავე წელს გააორმაგა კომპანიამ გაყიდვები და გაყიდული კომპრესორების რაოდენობა 2000 ერთეულამდე გაზარდა. 2012 წლიდან საფე იტალიური გიგანტის ლანდირენცოს ჯგუფის წევრია. თხევად და ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტოგაზგასამართი სისტემების მსოფლიო ბაზარზე ლანდირენცო 30%-იან წილს ფლობს. 2014 წელს საფე ჩრდილოეთ ამერიკის ბაზარზე შევიდა და ამავე წელს კომპანიის მიერ მსოფლიო მასშტაბით გაყიდული კომპრესორების რაოდენობა 3000 ერთეულს მიაღწია. მსოფლიო გიგანტების პარტნიორი კომპანია საფე სულ 80-მდე თანამშრომელს ითვლის. ეს კი საფეს მოქნილობისა და კლიენტებთან ინდივიდუალური მუშაობის საშუალებას აძლევს. ყოველწლიურად საფე 500-ზე მეტი კომპრესორის შეუფერხებლად წარმოებასა და დამკვეთისთვის მიწოდებას უზრუნველყოფს. პროექტების 80%-ზე მეტს კომპანია იტალიის ფარგლებს გარეთ მსოფლიოს 54 ქვეყანაში ახორციელებს. საფეს მსოფლიო მასშტაბით უკვე 3000-ზე მეტი ავტოგაზგასამართი სადგური აქვს დამონტაჟებული. დღეისათვის საფე აპროექტებს და კომპლექტაციას უკეთებს როგორც ბუნებრივი აირის, ასევე ბიოგაზის გასამართ სადგურებს. საფეს სერვისის გლობალური ქსელი ინტერნეტის გამოყენებით 24 საათიან მომსახურებას უზრუნველყოფს. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში დამონტაჟებული კომპრესორების ონლაინ მონიტორინგს კომპანიის მაღალკვალიფიციური სპეციალისტები ახორციელებენ. ადგილობრივი დილერების საშუალებით კი საფე უზრუნველყოფს ტექნიკურ მომსახურებას და სათადარიგო ნაწილებით შეუფერხებელ მომარაგებას. საფე სტრატეგიულ პარტნიორებად მუდამ მსოფლიოს ლიდერ კომპანიებს ირჩევს, რაც მაღალი ხარისხის სტანდარტების შესანარჩუნებლად უპირობო გარანტია. საფეს მოქნილი უახლესი საინჟინრო გადაწყვეტილებების საშუალებას იძლევა სრულად დააკმაყოფილოს ამ სფეროში არსებული ყველა მოთხოვნა. სწორედ ამიტომ საფე მსოფლიო ბაზარზე ართმობს ნოვატორის წამყვან პოზიციას. მსოფლიო ბაზარზე ჩვენი კომპანიის სახელი და მუშაობის პრინციპი საყოველთაო ცნობილია. დამკვეთებს, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებიდან ადგილობრივი დილერების საშუალებით გვიკავშირდებიან, ჩვენ ვთავაზობთ უახლეს ინოვაციურ საინჟინრო და ტექნიკურ გადაწყვეტილებებს. იმისათვის, რომ ნებისმიერი დამკვეთის კონკრეტული მოთხოვნა სრულად იყოს გათვალისწინებული, ჩვენი ინჟინრების მიერ შემუშავებული ინდივიდუალური პროექტები პირველ რიგში კომპიუტერულ მოდელირებას გადიან და პროექტი მხოლოდ ამის შემდეგ გადაეცემა ქარხანას. ჩვენი ინჟინრების მიერ დაპროექტებული დეტალებისთვის საჭირო მასალა წლების განმავლობაში გამოცდილ პარტნიორ ქარხნებში მზადდება. ჩვენი გამორჩეული მომწოდებლები არიან Siemens-ი, General Electric-ი, Vicat, Swagelok-ი, Parker-ი, WEG-ი, Marel-ი, ABB, SKF-ი, Witkowice. თანამშრომლობთ მსოფლიოში ცნობილ მეტალურგიულ საწარმოებთან და ჩვენი ინჟინრების მიერ შექმნილი პროექტებისთვის საჭირო ზოგიერთი დეტალის ჩამოსმა მსოფლიოში ცნობილ მეტალურგიულ ქარხნებში ხორციელდება. ჩვენი პარტნიორი მეტალურგიული ქარხნები მსოფლიო წამყვან ბრენდებთან თანამშრომლობენ, როგორებიცაა Fiat-ი და Gazendoil-ი. ჩამოსმული დეტალი შემდგომი დამუშავებისთვის ისევ ჩვენთან საფეში იგზავნება. საფეს ხარისხის სტანდარტი გულისხმობს ყოველი კომპონენტისა და დეტალის ხარისხის 100%-იან კონტროლს. ამრიგად, წარმოებული პროდუქციის ხარისხი სრულად შეესაბამება ISO 9001-2008 სტანდარტის მოთხოვნებს. ჩვენთან შემოსული თითოეული დეტალი ლაბორატორიულ შემოწმებას გადის. ჩვენს ლაბორატორიაში დგინდება, რამდენად შეესაბამება ესა თუ ის დეტალი დაპროექტებულ პარამეტრებს. დეტალები მოწმდება როგორც გეომეტრიულ ზომებში, ასევე ფიზიკური და თერმული დატვირთების მიმართ მედეგობის მხრივ. ინდივიდუალური პროექტებით გათვალისწინებული დეტალები საფეს ქარხნის ავტომატიზებულ საწყობში ინახება. აწყობის პროცესში უზუსტობა რომ გამოვრიცხოთ, თითოეულ დეტალს უნიკალურ ბარკოდს ვანიჭებთ. აწყობის პროცესი მხოლოდ მას შემდეგ იწყება, როდესაც საწყობში პროექტით განსაზღვრული ყველა საჭირო დეტალი მოიყრის თავს. ჩ
ჩვენს კომპანიაში კონკრეტულ კომპრესორს მხოლოდ ერთი სპეციალისტი აწყობს. საქმისადმი დამოკიდებულების ამგვარი პრინციპი სპეციალისტის მხრიდან სრულ კონცენტრაციასა და პასუხისგებლობას მოითხოვს. ეს კი შეუთანხმებელი მუშაობით გამოწვეულ შეცდომას გამორიცხავს. ამის მიუხედავად აწყობილ კომპრესორს შემოწმება აუცილებლად უტარდება. ის ისევ ჩვენს ლაბორატორიაში ბრუნდება და ყველა აუცილებელი პარამეტრით გადის ტესტირებას. ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქციის ხარისხისა და ინოვაციური საინჟინრო გადაწყვეტილებების გამო ჩვენი პარტნიორი კომპანიებისთვის კარგად არის ცნობილი პასუხი კითხვაზე: რატომ საფეს კომპრესორები? SAPE ეს არის უსაფრთხოების მაღალი სტანდარტები, კომპრესორის მუშაობით გამოწვეული ხმაურის მინიმალური დონე, ბუნებრივი აირით შევსების მაქსიმალური სიზუსტე, კომპრესორის წყლით გაგრილების სისტემა, კომპრესორიდან გამოსული ბუნებრივი აირის გაცივების სისტემა, კომპრესორის შესაძლებლობა საბოლოო მომხმარებელს მიაწოდოს მისთვის სასურველი წნევა, მაშინაც კი, როდესაც გაზის შემომავალი წნევა მხოლოდ 0.2 ბარია, სპეციალური სისტემა, რომელიც არ საჭიროებს ცილინდრების შეზეთვას, ექსპლუატაციისთვის საჭირო ელექტროენერგიის და საწყებ საპოხი მასალის მინიმალური დანახარჯი, ულტრათანამედროვე ელექტროძრავებით დაკომპლექტებული კომპრესორი, ნაწილების სიმარტივე და მათი ხელმისაწვდომობა უმოკლეს ვადებში, მუშაობის საიმედოობა, კომპრესორის გამართული მუშაობისთვის აუცილებელი პარამეტრების 24-საათიანი ონლაინ მონიტორინგი. კლიენტის ინდივიდუალური მოთხოვნების შესაბამისად SAPE აწარმოებს სხვადასხვა ტიპის და წარმადობის კომპრესორებს. კომპრესორების ელექტროძრავის სიმძლავრე 15 კვტ-საათიდან 1000 კვტ-საათამდეა, ხოლო ბუნებრივი აირის ნაკადის სიჩქარე კი 50 სტანდარტ მეტრ კუბიდან 14000 სტანდარტ მეტრ კუბამდე საათში. SAPE ასევე აწარმოებს ჰიდრავლიკურ კომპრესორებსაც. კომპრესორების ორივე სახეობა მოქმედებაში მოყავთ ელექტრო ან გაზზე მომუშავე ძრავებს. პირველი ჰიდრავლიკური კომპრესორი ჩვენმა ინჟინერებმა 1979 წელს შექმნეს. ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქციიდან დიდი პოპულარობით სარგებლობს SW და SWSE კომპრესორები. პირველი SW ტიპის კომპრესორი SAPE-ს ქარხანაში 1987 წელს დაპროექტდა და დამზადდა. SW ტიპის კომპრესორები ყველაზე გაყიდვადი პროდუქციაა, ისინი გამოირჩევიან შემავალი წნევის ფართო დიაპაზონით. ეს კომპრესორები უზრუნველყოფენ გაზის მიწოდებას მაღალი წარმადობით და გამოიყენება ისეთი რთული კონფიგურაციის გაზგასამართ სადგურებზე, როგორებიცაა ავტობუსების გაზგასამართი სადგურები და მოძრავი მობილური სადგურები, სადაც კომპრესორი მუშაობს ჩვეულებრივზე მაღალი დატვირთვით. SW კომპრესორებთან შედარებით SWSE კომპრესორები მცირე ზომისაა და მათი კორპუსი მუშაობს საშუალო შემავალ წნევაზე. აქვს ნაკლები ელექტროენერგიის დანახარჯი და თანადგარი მომსახურების თვალსაზრისით მარტივია. ამ ფუნქციის არარსებობამ შესაძლოა გამოიწვიოს ბუნებრივი აირის მიწოდების სისტემის გაყინვა და კომპრესორის მუშაობა შეუქმნას პრობლემა. დამკვეთის ინდივიდუალური მოთხოვნების გათვალისწინებით შესაძლებელია კომპრესორისა და მისი დამხმარე დანადგარების დაკომპლექტება ერთ კონტეინერში. საკომპრესორო კონტეინერი უზრუნველყოფს კლიმატური პირობების მკვეთრი ცვლილებებისას კომპრესორის დაცვას, ხმაურის იზოლაციას, კომპრესორის დაცვას ნაგებობის ხელოვნური განათების აფეთქებისგან, კომპლექტის უსაფრთხო, ეკონომიურ და სწრაფ გადაადგილებას. არსებობს ბუნებრივი აირის საშრობის ორი კატეგორია: სტანდარტული ერთცილინდრიანი საშრობი და უახლესი ტიპის რეგენერაციული, ანუ ორცილინდრიანი საშრობი. ბუნებრივი აირის რეგენერაციული საშრობი წარმოადგენს SAPE-ს ინოვაციურ პროდუქტს, რომელსაც გააჩნია არამარტო აირის გაშრობის, არამედ მისი გასუფთავების უნიკალური ფუნქციაც. ამ ფუნქციის არარსებობამ შესაძლოა გამოიწვიოს ბუნებრივი აირის მიწოდების სისტემის გაყინვა და დისპენსერების სისტემის მოშლა. ისევე როგორც SAPE-ს სხვა პროდუქტები, ჩვენ მიერ წარმოებული ულტრათანამედროვე დისპენსერი მსოფლიო ბაზარზე წამყვან პოზიციას იკავებს და დიდი მოთხოვნით სარგებლობს. ის შექმნილია უწყვეტ რეჟიმში მაქსიმალური დატვირთვით მუშაობისთვის. ამ პირობებშიც კი ახალი დისპენსერი გარანტირებულად ინარჩუნებს სრულ უსაფრთხოებას, საიმედოობას და შევსების სიზუსტეს, რასაც წნევის და ტემპერატურის რეგულირების სპეციალური სენსორები უზრუნველყოფენ. SAPE წარმოადგენს დისპენსერების ორ ტიპს: ESP-SA და ESV-ს. პირველი ESP ტიპის დისპენსერი კომპანიამ 1992 წელს წარმოადგინა მსოფლიო ბაზარზე. ESP ტიპის დისპენსერი აღჭურვილია ბუნებრივი აირის სპეციალური მრიცხვით, რომელიც უზრუნველყოფს ბუნებრივი აირის შევსების სიზუსტეს და გამორიცხავს მის დამოკიდებულებას აირის წნევაზე, ტემპერატურასა და სიმკვრივეზე. რთული ტიპის მოწყობილობების გამარტივებული მომსახურებისთვის 2013 წელს SAPE-მ შეიმუშავა მეტალის მილებით აღჭურვილი ახალი თაობის დისპენსერი ESP-22. 2014 წელს კომპანიის ინჟინერებმა შეიმუშავეს დისპენსერის უახლესი, ექსკლუზიური დიზაინის უნიკალური მოდელი ESP-44, რომელიც აღჭურულია საწვავის 4 შემავსებლით.
ESV ტიპის დისპენსერი გათვლილია კერძო ავტოპარკის ავტომობილების შესავსებად. ასეთ პირობებში არ არის საჭირო ბუნებრივი აირის შევსების რაოდენობრივი აღრიცხვა. რაც შეეხება დისპენსერების კონსტრუირებასა და შექმნას, ჩვენი კომპანია ამ შემთხვევაში სრულად ითვალისწინებს დამკვეთი კომპანიის მოთხოვნებს. დიზაინი თუ ფერი მთლიანად კლიენტის გემოვნებასა და საჭიროებაზეა მორგებული. ოპტიმალური ტექნიკური კონფიგურაცია და კომპლექტაცია დისპენსერის ოპტიმალურ ფასსაც უზრუნველყოფს. SAP-ის დისპენსერების ეგრეთ წოდებული სქემა აწყობილია კომპანია Siemens-ის Macro Motion-ის უახლესი ტექნიკით. დისპენსერების აწყობა კონვეიერული მეთოდით ხდება. პროცესში სპეციალისტთა ჯგუფია ჩართული. აწყობის ყოველ ეტაპზე მიმდინარეობს ტესტირება და ყველა დეტალის სინქრონიზაცია, სიზუსტისა და უსაფრთხოების კონტროლი. სანამ გარეთა კორპუსი დამაგდება, შიდა ნაწილები ილუქება და საჭიროების შემთხვევაში მას მხოლოდ SAP-ის მიერ ავტორიზებული სპეციალისტი გახსნის. დღესდღეობით მსოფლიო მასშტაბით SAP-ის 4500-ზე მეტი დისპენსერია დამონტაჟებული. ბუნებრივი აირის საცავი ცილინდრები აირის მაღალი წნევით შესანახად გამოიყენება, რაც უზრუნველყოფს ავტომობილების ბუნებრივი აირით შეუფერხებელ შევსებას. მაგალითად, პიკისაათში, როდესაც ავტომობილების რაოდენობა ჩვეულებრივზე გაცილებით დიდია. ბუნებრივი აირის საცავი ცილინდრები სერტიფიცირებულია PED მოთხოვნის შესაბამისად და გააჩნია ISO 11239 სერტიფიკატი. ჩვენი კომპანიის სტაბილურობასა და პროგრესს მნიშვნელოვნად განაპირობებს კადრების კვალიფიკაციაზე მუდმივი ზრუნვა. SAP-ის აუცილებელი მოთხოვნა ადგილობრივი დილერის სამონტაჟო, ტექნიკურ ჯგუფში მიშემავალი კადრების მუდმივი ტრენინგი და საკვალიფიკაციო ტესტირება. SAP-ი დიდ ყურადღებას უთმობს წარმოებული პროდუქციის უსაფრთხო ტრანსპორტირებას. ნებისმიერი შეკვეთა მიუხედავად მისი მოცულობისა და ზომისა იქნება ის რამოდენიმე სანტიმეტრის ზომის სათადარიგო ნაწილი თუ დასრულებული უზარმაზარი კომპლექსი, უსაფრთხო ტრანსპორტირებისთვის სათანადოდ იფუთება და გასაგზავნად მზადდება. SAP-ი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ადგილობრივ მაღალკვალიფიციურ პარტნიორებთან თანამშრომლობს. 2013 წლის 4 ივნის ტრანსკავკასიურ სადისტრიბუციო კომპანიასა და იტალიურ კომპანია SAP-ს შორის პარტნიორობის ხელშეკრულებას მოეწერა ხელი, რომლითაც ტრანსკავკასიურ სადისტრიბუციო კომპანიას მიენიჭა SAP-ს ოფიციალური დისტრიბუტორის სტატუსი საქართველოში, სომხეთსა და აზერბაიჯანში. აღნიშნული ხელშეკრულება ტრანსკავკასიურ სადისტრიბუციო კომპანიას საშუალებას აძლევს საქართველოში არსებული გაზგასამართი სადგურების ოპერატორ კომპანიებს შესთავაზოს SAP-ის უმაღლესი ხარისხის პროდუქცია, სათადარიგო ნაწილების საგარანტიო და გარანტიის შემდგომი 24 საათიანი უწყვეტი მომსახურება. აღნიშნულ მომსახურებას ახორციელებს ტრანსკავკასიური სადისტრიბუციო კომპანიის სამონტაჟო ჯგუფი, რომელიც დაკომპლექტებულია ამ სფეროში გამოცდილი მაღალკვალიფიციური პერსონალით. ისინი მუდმივად ესწრებიან SAP-ის მიერ ორგანიზებულ ყველა სავალდებულო ტრენინგს, პროფესიული გადამზადების პრაქტიკულ სწავლებას და საკვალიფიკაციო ტესტირებას. მობილური ჯგუფი აღჭურვილია SAP-ის მიერ ლიცენზირებული მონტაჟისტვის საჭირო იტალიური დანადგარებითა და აქსესუარებით, რაც წლების განმავლობაში დაგროვილ ცოდნასთან ერთად საშუალებას აძლევს მას მაქსიმალური სიზუსტის შეასრულოს და ექსპლუატაციაში გაუშვას SAP-ის ნებისმიერი სირთულის პროექტი. გარდა სამონტაჟო გაშვებითი სამუშაოებისა, ტრანსკავკასიური სადისტრიბუციო კომპანიის სამონტაჟო ჯგუფი ახორციელებს SAP-ის კომპრესორებითა და დანადგარებით აღჭურვილი სადგურების 24 საათიან მონიტორინგს. ზადარის დღეღამის ნებისმიერ მონაკვეთში ოპერატიულად მივიდეს ადგილზე და მინიმალურ დროში აღმოფრას ნებისმიერი სახის დაზიანი. ტრანსკავკასიური სადისტრიბუციო კომპანიის მიერ საქართველოში განხორციელებული პროექტებიდან უმნიშვნელოვანესია კომპანია სოკარის მულტიფუნქციური ავტოგაზგასამართი სადგურების აღჭურვა SAP-ის კომპრესორებითა და დანადგარებით. ეს ურბნისში SAP-ის მიერ სპეციალურად სოკარისთვის დაპროექტებული მულტიფუნქციური ავტოგაზგასამართი სადგურია, რომელიც იტალიური გიგანტის ულტრა თანამედროვე კომპრესორითა და დანადგარებით არის აღჭურვილი, რაც გარანტირებულად გულისხმობს სადგურის მუშაობის საიმედოობასა და მომსახურებისათვის საჭირო მასალების მინიმალურ დანახარს, ხოლო საბოლოო მომხმარებლისთვის უსაფრთხოების უმაღლეს სტანდარტს, ხმაურის მინიმალურ დონეს და ბუნებრივი აირით ავტომობილის შევსების მაქსიმალურ სიზუსტეს. 1 დეკემბერს ქალაქ სენაკში სოკარის მეორე ავტოგაზგასამართი სადგური გაიხსნა. 22 დეკემბერს სოკარის მულტიფუნქციური ავტოგაზგასამართი სადგურების ქსელს ლილოს ტერიტორიაზე გეზის მიმდებარედ შეემატა ახალი სადგური. ხოლო 5 თებერვალს ქალაქ ქუთაისში სოკარის მეოთხე სულ ახლახანს დასრულებული პროექტი ოფიციალურად გაიხსნა. ამას მოჰყვა გორის გასამართი სადგური, რომელიც 5 მაისს გაიხსნა. ყველა პროექტი სრულად განხორციელდა ტრანსკავკასიური სადისტრიბუციო კომპანიის სამონტაჟო ჯგუფის მიერ იტალიელი სპეციალისტების მხარდაჭერით.
შემდეგი შესაძლოა თქვენ იყოს. საფეს მრავალწლიანი გამოცდილება, ინოვაციური საინჟინრო გადაწყვეტილებები და მსოფლიო აღიარება საშუალებას მოგცემთ თქვენი პროექტი გრძელვადიან, წარმატებულ ბიზნესად აქციონ.